გამარჯობათ, მე ვარ ნიცა ჯგუასელი და იმყოფებით ჩემთან სახლში სტუმრად. ძალიან მოგწონდა ძველი თბილისი. სიქცეინოვდით, დავდიოდით გარეთ და მაქედან გაჩნდა იდეა, რომ ხარ გვეყიდა სახლი. ეს სახლი როგორც კი ნახეთ, თავისი ადგილმდებარეობით, გარე ვიზუალით და განსაკუთრებით ეს აიგნით, ეგრევე გადავწყვიტეთ, რომ გვეყიდა. რაც კი შეიძლებოდა რომ დაგვეტოვებინა, რაც იყო ორიგინალურად, ყველაფერი დავტოვეთ. მაგალითად, აი ეს არის ძალიან ძველი და უნიკალური კომოდი. როგორც გვითხრეს, ეს კომოდი არის ხელოსნის მიერ გაკეთებული, რომელიც აკეთებდა მხოლოდ გენერლებისთვის. ჩემი საყვარელი ადგილი არის ბუხართან. ძალიან ისეთი უნიკალური ბუხარი, იმიტომ რომ ძალიან ლამაზია და თან ცოტა კომიკური სახელი აქვს ხაში. ეს პატარა ორნამენტი არის ძველი თბილისის. ეს ადგილი თავიდან იყო ხელსაბანი, რომელიც შემდგომ მცენარეებით მოხდება. ვეცადე რომ ძველებური დიზაინი შემატებინა, ვთქვათ, ხალიჩებით, აი ამ კარებით, რომელიც ვიპოვე, ასე ვთქვათ, ესე ქუჩაში, ასევე კომბინაცია გავაკეთე გრაფიტით. თვითონ ოთახები არის საკმაოდ ისე გაკეთებული მარტივად. ეს დარაბები ძველებურია და ესევე იყო და ყველაფერი არის შენარჩუნებული, არაფერი არ გამოგუცრია. გადავწყვეტეთ, რომ როგორც კი მორჩებოდა ამ სახლს, მივცემდით WeHosts. თითქმის უკვე ერთი წელია ვაქირავებ და არანაირი დისკომფორტი არ ყოფილა მათთან. სახლის დაზღვევა არის ძალიან მნიშვნელოვანი. გმატებს ამ სიმშვიდეს, რომ ვართ დაზღვეულები.